მოგესალმებით მეგობრებო და გიბრუნდებით პარტ 6-ით, მე და ჯემალიუსი დაგვემატა სოსო ჩვენი ძმაკაცი. ეხლა რო უნდა წავიდეთ და მოვიყვანოთ. აი, ია ყოველი ვარ, კი არა. მოკლედ. აუ ბიჭო, მაგრად ჭია. ხო, წამოდი იქ, თვითმფრინავში ავიღებთ რაღაცეებს, წამოდი, ჩქარა, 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 ჩქარა. თან ღამეა, ცუდი დრო დაემთხვა. ძნელი იქნება. ოხ, როგორც კი მივალთ, დავიძინოთ ეგრევე და ბარემ ისიც ავკითხოთ ხალხს. რა ურჩევნიათ, ბევრი ეპიზოდები გადავიღოთ და დიდი რაღაცეებიც ავაშენოთ თუ ისა ცოტა ეპიზოდები და მალე დავხუროთ. მოხვედით უკვე? ხო. ჩვენ შენთან ვართ. სეტინგებს ვსწორებდი ახლა. ორი წამი თამაშის ხმებს ჩავუწევ. კარგი, მიდი გაასწორე. კაი, მაქამდე გამატარეთ ბიჭებო, რომ მე რამე ავივსო. ვერ გავდივარ. აქეთ გამოდი, აქ. ომნიმენი გააზრი არ აქვს. ომნიმენი არა, ბლუეზი. ხო? ხო. სო. ეხლა ესე ვქნათ, ყველაფერი შევწამ. ბიჭო, ბარემ ერთ ცალ მედკიტს გადავირტყავ ესე, რომ ბარემ მოვკრიფო აქედან. რაღა დასატოვია აქ. მოკლედ სამნი უფრო ადვილი იქნება რა. წამო, წამო. ბროლია, წამო. ბიჭებო. ხო. აბა დადგა ჟამი. ამაქა ქვიშა. მოდით. საჭმელი, მოდიყო. მე რაღაცა მკლავო. ბიჭო, ჯემალიუს. არა, ის. რო გათენდება ეგ ქევში ჩავიდეთ, ხო? უჭველი აბა. ოჰო. წამო შევიდეთ. რა საკე. ეს რომ მაგარი რაღაცაა. ხო, ჩვენ გავაკეთებთ. ბიჭებო, ეხლავე მოვალ. რამე არა მაქვს საჭმელი, მაგრამ იქ ვჭამე. კაი, სოდას დავლევ. ბიჭო, რასა, რა ხმები არის? ბიჭო. აქ ვერ შემოვლენ. ბიჭო, იქ უყურე ვინ დარბის. სადა ხარ? დავასეივო რომ აქ გავჯდე ხოლმე. აუ ვიყენები ცეცხლი არის ის? ხო, წამო ქვემოთ. დაიცა ამებს დავბრუნდი. ბიჭო, გარეთ დარბიან. ვაიმე, ვიყინები? კანიბალები გარეთ. არა უშავს, არა უშავს და ფეხებზე ბიჭო, ამას მალე დაანგრევენ. შესაკეთებელი დაკეთ. გვაქვს. მე დაკრაფტული მაქვს, ყველაფერს ვიზაო. უბრალოდ ამოდით და დაიძინეთ. წამო ხო, დავიძინოთ, წამო. რო აუ, ვიყინები ჩემი. ამოდით, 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 ამოდით. მოდი, მოდი. ბროლა, მოდი დაიძინე. ეგა. გისმენ. წამო ჩავიდეთ, წამო. ბიჭო, ღჩიათ? აი წამო. ხო, აუ, არაფერი არა, წყალი მინდაო. ამას ფეხები იქ ხო მოვა. გალუთე და. ჰა, მოდით, რავი, თუ გშიათ, აჰა, ძალიან ბევრი რაღაცები დავალაგე აქ. ხელები, ფეხები, ფრჩხილებიანი დელიკატესი. აი ეს მაღლითა ფეხი მე დამიტოვეთ, ფრჩხილები კაი აქვს. გემრიელად გამოიყურება. ხო ბიჭო, უყურე რა, მაინც და მაინც მაღლითა ფეხი შეჭამა. მეწყინა რა, გავე.. აქ ბიჭო, წყალი სად დავლიგა? რავი. არსად, ქევში რო ჩავალ, ჩვენ მერე იქ ნახავ რა, სად მეტად დალიე. მომისმინე, ჩვენ ხო შევხვდით კანიონს. აბა უკვდები უკვე და ხო, ხო. წამოდი. მაგრამ ძალიან ბევრი ის გვინდა, რა ქვია მაშინ ეპიზოდი, რომ იქიდან ამოვიდეთ იმ კანიონიდან. ძალიან დიდ ქეივებში შეგვიძლია იქ შესვლა. რა სიტყვი გინდა? კანიონში ჩავიდეთ. კანიონში ჩავხტეთ. ხო. მერე იქ რაღაცა დიდ ქეივებში გავიაროთ რა. კაი, კაი. იქ ძალიან დიდ ქეივებში შესვლა შეგვიძლია. ოღონდ იქ მოსაკლავი გვეყოლება ორი ბოსი. ძალიან ძნელია უბრალოდ, აი საზიზღრობაა მაგათი მოკლა. ყველაფერი უთხრა რაც უნდა გავაკეთოთ. წავიდეთ? არა, თუ ჯერ რაღაცები უნდა ავაგროვოთ. ნახე, არაფრის აგროვება წესით არ გვინდა, უბრალოდ ნახე, იქ უნდა გავაკეთოთ ისეთი რამ, რითიც ჩავალთ. და მე ეგ რაღაცა ვიცი. და მივიდეთ და იქ განახებ რა უკვე. კაი, წავიდეთ. კაი, წამოდით. აუ, ქლოთები მჭირდება. აი იქ იქნება ძალიან ბევრი იქნება. ნუ ღელო. კანიონში მივდივართ. მოვედით კანიონთან. აუ, რა მოკლედ, მხელა. ეხლა გეტყვი როგორ უნდა ჩავიდეთ. ირემი მოვკალი ბიჭებო. აი აქ ნელა მოდი. მოდი, დაბლა რაღაცა ხვრელს ხო ხედავ? ხო. ანუ აი აქედან იქით უნდა გავაბათ თოკი. დედა. და იმ თოკზე რო გავსრიალდებით, იმ ხვრელს უნდა დაუმიზნოთ და უნდა ჩავხტეთ. ბიჭო, აბა, ჰა, რა მატერიალები გვინდა? ეხლა გავაკეთებ რაც გვჭირდება ეხლავე, ეხლავე. ბიჭო, იქ ქვემოთ რა არის ძმა? რა არის? ბიჭო, ეხლავე ჩავხტებით აქა თოკი არ გვინდა. კანიბალები მოვიდნენ. ვერ ჩახტები ვერა. დაგადგნენ ჯემალიუს. გაიწიე. მე რაღაც მირტყავ. აუ, ეს რა ჯანზე ჩანს? უ, თავი გავუხეთქე იმენა. ეს მო. ჯემალიუს. და ის გადავაგდით, შენ გირტყავ. ნუ მე ძალიან დიდი საქმე მაქვს, წავედი. მთლიან კანიონს უნდა შემოურბინო ეხლა. მიდი. მოკლედ თვითმფრინავში გამაჩინა ისო. ეხლა წესით აი აქ. საჭმელის ვიშოვე. რა ყმო ის? ბიჭებო, ეხლა 10 ხე გვინდა და 12 თოკი. აბა სადა ხარ? ოპა, სააღორ. აქვე გავაკეთებ ხეს. აბა, ხო. კაი, წავალ ეხლა მოვჭრი. ვაიმე მკლავს? რა? დიდი კანიბალი. აუ ბიჭო, კიდე ჩაუვარ. აუ, ჩაცურდა ბიჭო. მაგას მე ავაშენებ, ნიკა. მე მომკლეს, ბიჭებო, აქ უნდა გამოხმაროთ. როგორ აღმოხმაროთ? კაი ბიჭო, მოვსახლო აქ ისინავიდან და მოვალ, რაღაც არ მინდა. რა? აქ რა, მე მომკლეს იქ. რაღაცა აუ, ჩასვრას კიდე უნდა ვცადო ჩასვრა რა. სად მიდიხარ ეხლა თოკს გავაბავ და ჩავალ ხო? ხო, ეგ უნდა მეთქვა. მაგდენ მცდელობას. მოდი შენ ჯობია უყურე ჩახტა მაინც. ბიჭო, ხო მართლა შენ ჯობია ეხლა ბროილერ რო იმას აქნა შენ. მე უკვე ვალაგებ მოჭრაში დაეხმარო. ეგ რაში უნდა დამეხმარო? ხო. უყურე აუ. თავს იკლავს. კიდე მოვკვდიო, იგი იქ როგორ უნდა ჩავიდე. კაროჩე ოთხი ხეღა გვჭირდება და ეგ არის. შეიძლება ძალიან ბევრი მცდელობები ბიჭო, დაგვჭირდეს იქ იმენა იმ შუაში როგორ ჩავარდეთ. რა ვიცი, მე ჩავალ და. დაამტხვიო რა. უნდა მეც ჩავალ. დაამტხვიო. კაი, კაი. მე და ბროილერი ჩასულები ვართ ერთხელ. ნიკა, ერთი ხის მოჭრა გვჭირდება. მაგრამ შენ აღარა გაქვს, ხო? მე მოვჭერ, მე მოვჭერ. ჩემ ლუთთან მივდივარ. დრუჟბა აღარა გაქვს შენა და მე მოვჭერ. აუ ბიჭო, საღმრთად მოვედი, მაგრამ წამო. გამოდი გაანები ტყუილებს ბაზა არ დაანგრევინო. მე თავს კი დავანებებ, მაგრამ ერთი დარტყმა ვარ და. ეგ არის აშენდა, აშენდა. აქეთ გამოიქეცი. სად არის? კაი, თოკები ჩაალაგეთ უკვე? თოკები, ყველაფერი აჰა. დაიცა ჩავალაგე. რანაირად მოვკვდე არა, არა, არ არის ჩალაგებული, გავაკეთებ ეხლა თოკებს. ჯერ თქვენ დაიცა, გამო, არ ჩახვიდე. ოპა. რა მაგარია? მოდით. ჯერ ცეცხლი გავაკეთოთ. ბიჭო, აქ აბა როგორ ჩამოეკიდო? არა, არა, არ ჩამოეკიდო, თორე იქით გაქანდები ეგრევე. ანუ აქ არა, აქედან ვერ წახვალ, იქით უნდა წახვიდე და მე. აა. ხო, რა თუნდაც ხო, მე არ ჩავარდე. კაი ბიჭო, ეს ორი ჩიტის ხორცი მაქვს მე, აა სამი. და თქვენ შეაგროვეთ საჭმელი მე იმდენი ფეხები და ახელები მოლოტოვები ხო დაგვჭირდება, ე? აუ, ძალიან ბევრი. ხო, ეხლა დავქრაფტავ ბევრს. ეგ არის ძალიან ბევრ მოლოტოვს ვქრაფტავ. აუ, აქ. მე ვეღარ ვკრაფტავ. კაროჩე, ერთი, რავი, რამდენი მოლოტოვი. მაგრამ ცეცხლოვან ისრებს დავკრაფტავ ეხლა მე. 8-9 მოლოტოვი მექნება რა. ჭამოთ, ჭამოთ. ბიჭებო, ცეცხლოვანი ისრები დამიკრაფტეთ რა ცოტა. არ ვიცი როგორ იკრაფტება ეგ. არა, უფრო სწორად ისრები დამიკრაფტეთ. ისრები მაქვს, ხო. აჰა, დაიჭირე. ეგ არის. დაიჭირე 10 ცალი. ვაიმე, ვაიმე, დაიწვა, დაიწვა ჩემი ფეხები და ხელები. მადლობა. კარგი. ეხლა ჯერ მე ვცდი ჩასვლას, თუ არ გამოვიდა, მაშინ ძალიან ძნელი იქნება უკვე რა. წამოდით ბიჭებო, წამოდით. მო წამო, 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 ბროლა, წამო. ვაიმე, ჩიტები ვერ აბა ბიჭებო, ღმერთი ჩვენსკენ. იქ შუაში არის წყალი და იმ წყალში თუ ჩავხტებით, მაგ შემთხვევაში გადავრჩებით. სხვა შემთხვევაში მოვკვდებით. ეს აბა ვნახოთ. ბიჭებო, კანიონში დასპაუნდა ჰაერში ისა რა. კანიბალი და ეგრევე ჩავაქვდე. კანიონში დასპაუნდა? ხო, აი ჰაერში ჩემს ქვევით წინ დასპაუნდა და ჩავარდა. როგორი რეალისტურია? ხო, რაღაცა მეეჭება. მაგ ეფცები მართლა ჩავარდა ძმა. არ ხო შეიძლება ჩავარდა, მაგრამ დაიცა მეც არ გავყვე სად მივდივარ. აბა ბიჭებო. ოპა. ვცდი ეხლა. ვაიმე. ე ჩიტები როგორ დაფრინავენ? შეეცადეთ რომ მოდი, მოდი, მოდი. ჰაერშიც ტრაექტორია მისცეთ რა. ოპა. ბიჭო. წარმატებები. აბა, აბა მოდი. არა მგონია ჩავხტი. შუაში ჩახტი? წყალში. ხო. საღო ჩემი. დავაი აბა ბროლა დიდი ბოსი. დიდი ბოსი. ბროლა მე თუ შენ, ჰა, რას ფიქრობ? თუ ჩამოხტებით და მოკვდებით, მე ეხლა გაგაცოცხლებთ. ო, კაია, დავაი ბაზარი არა, დავაი მიდი ბროლა. ვაიმე, ბიჭებო, მამრობითი დიდი ბოსი. მიყვრე და ისწავლე. აუ ბიჭო, წყალს ვერ ავხედავ, ე. რა წყალს? არა, ვერ დაინახავ. რა? ბიჭო, ჩავხრელში წყალ ვერ ავხედავ. ხო, ჩამოხტა ესეც. აჰა. გადავრჩი. რანაირად ბიჭო? მოდი ბლუეზი. ბიჭო, ეს ვინ არის? ბიჭო. გამოდი, გამოდი, გამოდი. აი აქეთ კიდე მამრობითი დიდი სად ჩავხტი? დამერხა ე? თვითმფრინავია აა, ჩამო ბიჭო. თვითმფრინავი. სადა ხართ აბა? აქ მაჩეტე არის, აქ ფრთხილად, აქ ის არის. ძალიან დიდი ბოსი, ამას შეხედეთ ბიჭო, ეს მამრობითია, ძალიან ძლიერია. აუ, რა ხმები ისვის? იქ უყურე ჩემ. ის აუ, იმ ბოსს მე არ შევძლებ ნუნა. აქა ვარ, აქა ვარ. მე შევებრძოლები. ვაიმე კიდე რაღაცამ ჩავვარდე ბიჭო. მოლოტოვები მეც ამაგრებ. ბიჭო, აქ დაბლა არის მაჩეტე. და მაჩეტე გვჭირდება პატარაა და მოხერხებულად ვიზავთ ყველაფერს. მე ბოუთიც მოკლავ. ეს რით ვერ მოკლა ბიჭო. მოდი ახლა. მერე ჩემ ისრებს ავიღებ უკან. ბიჭებო, მერე ჩემ ისრებს თუ აიღებთ, არ მომიძახოთ რა ისინი ძალიან სუსტი. აი, მგონი ჯობს რომ ზღვაზე გადავიდეთ, ხო? რას დაიცა ერთსაც აი ეს რო და ბიჭო დავწვე. მეც ვესვი ერთად და გავაიდეთ, გავაიდეთ. დაიცა ჩავ. წამო ჰა დავა. ბიჭო დავღავ და თუ ჩემ აა რა სიბნელეა აქ. არა, ჩემთან განათებულია. ბიჭო მიშველე. აუ ბიჭო არ დაარყავ, ვიცი. კაი, აბა მაჩეტე სად არის? მოდით, მაჩეტე, მაჩეტე. წამოდით, წამოდით, წამოდით იქ არ აქვს. აი აქ. ნახეთ ბიჭებო რა მაგარია მაჩეტე. ოპა. ვა, ეს რა შარვალი კოსტუმი ჩავიცვი, ნახე. ბლოკი არა აქვს მაჩეტე კოლექცია. აა. მაგარი აბა რა ბლოკი არის არა არის. მაჩეტე ავიღეთ და ჯერ კატანა არ გვაქვს. არ გვაქვს. არა და ყველაზე ადვილი ასაღები კატანაა. ბიჭო, მაჩეტე უფრო ძლიერია? არა. არა. არა, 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 გაი, გაი, გაი. კატანა ჯობია ჩემი აზრით. გამოდით, გამოდით, გამოდით. პატარა ჭინჭყლებთან ჩხუბი არ გვინდა. ბიჭო, წამო აგე ის მოვკლათ ერთი ცომის გროვა. ეგ ცომის გროვა იცი რა ჯანზია. აი ეგ ხარე ვით გამაექანება ხოლმე, ვიცი ეგ ნანახი. ერთი ორი. მოვდივარ ბიჭებო. სად არის მოლოტოვი? ორი ცალიაო. ო. ერთი გამოექანოი. თუ გამოექანება არ ესროლო ტყუილად. რასა, რა ჯანს? გამიტანა. დავაი ბიჭებო მიდი. შენი. გავარტე ერთი ცალი. ვახ, მეც გამარტო. რასა მოძმა? მოდი აქა მაჩეტეთი. დაიცა ერთ მოლოტოვს კიდევ ესვრი. ვა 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 ვა. გაბრაზდა, გაბრაზდა. ვაიმე, ეხლა გამოექანება და აიცილე. გამოექანება, გამოდი. გექანო შე რა. ყელი გამოვჭერი იმენა ჩემი. ოპა, მოკვდა. ამას ეგრე უნდა. ბიჭო, აქ ბიჭო, მე ცოტა რა მე ორი ცალი ძვლის ბრონი მაქვს, ბიჭებო, ძვლის ბრონი მაქვს ორი ცალი. კაია ძვლის ბრონი ცოტა რომ კაია, კაია ბიჭებო. აუ ღამდება, აქ დასეივება წამო ესეც მოვკლათ. გაიგეთ? აბა მეორე ცალი. აქ დასეივება მოგვიწევს, ბიჭებო, ეხლა ღამდება. და აქედან ასვლა უკვე შეუძლებელ? ძალიან ბიჭო, სამი მოლოტოვი ღამად. მოდი არ მოლოტოვს ეს მირჩევნია მე. ეგ რანაირად აქ რა. რასა ნიკამ შაბრაცა. აბა ცოტა, ცოტა, ჯერ მედიუმი არია. თქვენ რა გაყავთ? დავაი დავუშვით. ეგ არის. რასა მობიჭო, რატო ეგრე მალე მოკვდა? იმიტომ რომ ეს ძალიან ძლიერი რაღაცაა. აბა დამაქრავტინე ეგ, აი, მეც მინდა. აუ, დაღამ. რა? არა, ეს ეგ არ იკრაფდება, უნდა იპოვო. მაქვს ეგ, აი, და კიდევ დახურვა არის აი აქედან. დახურვასთან ვარ ძალიან ახლოს. ოპა, ეგე. ერთი ნაბიჯი გვაკლია, მაგრამ ჩვენ გვაკლია წყალში საცრული და არ ვიცი რამდენად ვიპოვით აქ. ბიჭო, წყალში ბიჭებო, ჯოხები ხო გაქვთ? ჯოხები მაქვს, ხო? არა, ეხლა არა. 10 ჯოხი მაქვს. კარგით, მაშინ სახლი დავდგათ აქ. აი ეს კარავი პატარა. დავასეივოთ. და დაასეივეთ. ოპა, აქედან ასვლა უკვე. ბიჭო, გიკეთიათ ბოსის არმორები თქვენა? მე ბოსის არმორი არა, ჯერ დიდი მაქვს ვაგროვებ, სულ მთელი უნდა ავაგროვო და მერე ხალხსაც ვაჩვენოთ როგორი არის. რა ვქნათ? წავიდეთ ეხლა, მაინც ქეივში უნდა შევიდეთ და წამოდი, აზრი არა აქვს აქ დგომას. კაი, კაი. წამოდი ბროლა. აქედან ვეღარ ავალთ. ბიჭო, თქვენთანაც ეგრე ბნელა, თითქმის არაფერი არ ჩანს. YouTube tutorials, guys. მაგრამ არა, მე წესით მახსოვს საიდან როგორ არის. კაი, მოდით და აქ ამ პატარა ჭინჭყლებს არ ეჩხუბოთ რა. გამაიქცა. ჭინჭყლები ეძახე და კაი ჯანზე არიან. რა დედა, ბიჭო, ბიჭო, ბიჭო! კაი დაახვეწე. ალეკო წააყარეს. მოდით ბიჭო, კარები გაიღო, მოდით. წამო, წამო. ამან დახურა თამაში, დაგველოდეო. ბიჭო, მიმინგრიან ეკრანი. განევეთ. აუ, გეხმარებით, გეხმარებით. შემოვედი, შემოვედი, შემოვედი. აღარ შემოდის აქ. ბიჭო, წამო, წამო, დავაყაროთ, დავაყაროთ. უხ, მესამე მოვიდა, ბიჭო. სამივე მეც აქ. მოდი შენ. ბიჭებო, დავჰელპეთ. ბიჭო. აუ, ენერგია არა მაქვს. საჭმელი უნდა. გამარჯობა ბრონი. აუ, საჭმელი არა მაქვს. აი, ერთმანეთს ურტყავენ ბიჭო. შენი სად არის ეს? საჭმელი გვინდა რა, მაგარი ლოუ ვარ. აი, ამე გააძრეთ ხელები თიფები, რა ვიცი. აი, კრე. ეს ცოცხალია, მოკალით. აი, ავიღეთ ესენი ქვები, რაც გვინდა. აქედან გასასვლელად დაგვჭირდება ქვები. აუ, ვეღარ ვიღებ? ერთი წუთი ბიჭებო რა. ბიჭებო, შიმშილით ავკვდებიე. მოვედი. კაი, კოცონი დავანთოთ მაშინ, რავი. შიგნით უნდა შევიდეთ, რომ ჯოხები გვინდა. ვის სახლი არ უნდა გაგვეკეთებინა რა. არა, ბიჭო, გავაკეთოთ კოცონი, აი ეგ ვჭამოთ. ხო. რა ვიცი. კაი. დავაი. გავანთოთ. ბიჭებო, რა მე ფოთლები მაქვს 38. მე აღარა არა, რაც გვაქვს, ძალიან ბევრია რაც გვაქვს. ბიჭო, ამდენი რაზე დავაწყეთ? ეს უკვე ძალიან ბევრია, ძალიან. კაი, მაქსიმალურად შევჭამოთ, რამდენი შეგვიძლია. ბოლომდე ავივსოთ. კაი, მე სოდები არ მაქვს, თქვენ? მაქვს, ორი სოდა მაქვს. და სამი ხორცი კიდე მაქვს. და სამი მედიკი. ამიტოვეთ. მე დასახილები საერთოდ არ მაქვს. ჭამეთ, ჭამეთ, კარგად. დაიხილეთ ბოლომდე, ჭამეთ ეგ არის ბოლომდე შევჭამეთ. მე დასაჰილი ვარ და შევჭამ კიდე. აჰა. და წავედით, შევედით. წავედით, წავედით, ხო. ოპა, პირველი ქეივი. ამ კანიონში. აქ არის ძალიან ბევრი გაერთიანებული ქეივი. ბიჭო, ეს ყველაზე დიდი ქეივია, ხო? რაშიც ვიყავით? ხო, მგონი. აბა აქეთ გამოდით და ნახოთ. აქ ბიჭო, აუ ეს რა არის ძმა? აი იქ არ ჩავარდით ბიჭო. უ ეს რა არის? სათამაშო. ეს ნეტარად. აქ ხო არ ჩავიდეთ? არა, არა, უნდა ჩახვიდე. ლუთი იქნება. ჩასასვლელი არის. აგე? კაი, ლუთი თუ არ ჩავიდეთ. ერთი წუთით ბიჭებო. წამო ჩავიდეთ. წამო, ჰა. ჩემოდან მანდ ვერ გახსნი. ხო და ე ის რა არის ბიჭებო? აბა ის წითელი რა არის? აბა? აგე იგი ქვემოთ, ქვემოთ. აზე არა ვარ. ან ეს წითლები რა არის? აუ არაფერი არა ჩანს ამ წყალში, ო. წითლებთან ვიყავი? წყალში არ შეგვიძლია რამე გავანათოთ? ხო, შეგვიძლია, მაგრამ რავი, ნაპოვნი უნდა ვიპოვოთ, ეგ გვეჭველი. არ არის აქ რა ჩქარა ბიჭებო, ჩქარა, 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 ვიყინები, ვიყინები, ვიყინები. მეც ვიყინები, ბიჭო. წავიდეთ იქა, ცეცხლი რო გქონდა. მოდით, მოდით, ჩემთან მოდით, ჩემთან. ეს ხო, ეგ მაგარი რაღაცა, მოდივარ, მოდივარ. აუ, გავიყინე სულ. დაი ბიჭებო, დამელოდეთ. გაგათბობთ, გაგათბობთ. მოდი ბროლა მალე. პარკურ. წამო იქ დიდ ქვაზე ავიდეთ. აუ, ვაფშე ავიდეთ და მერე გავთბეთ, თორე ის არის. აქ რა იყო? ბიჭო, აქ შეიძლება იყოს ლუთი. აი აქ. არ არის ხო ხედავ. წამო, წამო. არ არის, არ არის. აქ არც უნდა ჩამოსულიყავით. ო, ამის მერე გველის, გველის. ავანთოთ. არა, აქ უნდა ჩამოვიდეთ, მაგრამ აქეთა მხარეს არა, იქ. ოპა. აა, იქით მხარეს? ხო. აი, წამოჩავხდეთ. ბიჭო, აი აქაც არის ჩასასვლელი, ე. არის იმანდ რამე? ჩამოხტით ბიჭებო, წყალია, წყალია. მაგრამ რა არის იმან რამე? ვიცი, ვნახავ. ვა, ჩამოვარდი. ჩემ პერსონაჟი რა მალე იყინება. წამო ბიჭო, მაქით არაფერი არა ჩანს, აქეთ გავიდეთ. არა, არ არის აქ არაფერი რა, ავიდეთ. ეს მგონი რო რამე და ჩავარდე მაგისთვის არის ეს. აუ, არა, მაინც ჩავვარდი წყალში. მოდი, მოდი ბროლა გაგათბო, მოდი, მოდი, მოდი. ბიჭო, მაჩეტე ჯობია თუ ეს რაღაცა სკელენტონის იარაღი რო არ, სკელენტონის თავით. წესით მაჩეტე, იმიტომ რომ ჩქარია ჩვეულებრივი ნაჯახი არის კარგი. საუკეთესო. ჩვენ დიდი ნაჯახიც არა გვაქვს აღებული. აუ, დიდი ნაჯახი. წამო, წამო, აი ბიჭებო, აქეთ უნდა გავიდეთ. კაი, წამო. ბიჭო. ჰა. ჰა, აბა. კაი. რას აღრიალებს? აბა რა ხდება? აბა სად არის? ვა! ვა! აქ ბოსია. აქ ბოსია. არა, არა. ბიჭო, რთული უნდა მოვცე, თორე მე მოვკვდები. დავაი ბიჭებო. ეგეც ჩვენი საჭმელი. დინერ. ოპა, რა ხმები ისმის, რა ხმები ისმის. აა, final boss. დაიჭკა ეს კარი არ გახსნათ. ბიჭო, ეს უკან ეს ვინ? შარზე. მონაცვლეთ ესა. ამას კი მე მივხედავ. ვის არტყა, უხ შენი მეკრები ჩამომიღე. ბიჭო, ეხა მოვკვდები. მოვკალი ბიჭებო. მოდით, მოდით, აიღეთ ეს. მწვანე. Too easy guys, too easy. აი ეს რაღაც ძალიან ბიჭო, ბოსი კიდე აქა. მიმიშვით ბიჭებო, მიმიშვით, მიმიშვით. რა ჩემალი უნდა ამაყ მოკვლა. ვაიმე ბიჭო, მოკლეს? მოკლეს რა. მომკლეს. ჩემი კაი, რამდენს მოდი, მოდი, ბროლა, სადა ხარ? აუ, ამას დეერხა ძმა. სად არის? სად არის? ჰა? სად არის ჩემი კაი, მოდი აი. გაიქცა? ბიჭო. ააყენე. წავიდა. მე მთლიანად მოვკვდი. რას ამბობ? გამოხვედით? ხო. ოპა, გათნებულია თან, ა? კარგია. ჩქარა, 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 ბიჭებო. კარგია. რა ჩქარა, რა არის? ცხვირს აუვიდა უკვე. გაცალა. ნუ თავი დაირესეტე, მაინც არაფერი არა. მოვდივარ, მოვდივარ. მადლობა ბიჭებო რომ მომაკითხეთ და გამაცოცხლეთ იქ ვერ დაუდარეთ ღამე იყო და. <laughs> ბიჭო, აქ ცეცხლზე მოდი ბიჭებო, მოდი შევუწვათ დავიჰილოთ. ხო, მოდით, მოდით. ბიჭო, იქ სად გაიქცა? ლუთს ავიღებ და გამოვალ ხო, მას. კაი. ძნელია მას რა. ულუთო. ო, კაი, ჯერ შეიძლება. HP აგემატებინა. გამოვალ, გამოვალ, გამოვალ. კარგად ჭამოთ. კარგად დავლიოთ. Don't worry you. იმენა ბროლას შარვალ კოსტუმი აცვია. მარა ბიჭებო, ცოტა რაღაცეები დამიტოვეთ მაინც. შავხრამუნით უკვე. შავხრამეთ. ესა მჩაქრა. შახრამე? შენ შახრამე? შავხრამუნეთ. შავხრამუნეთ. რა უცებ დაღამდაო? რომ აბა ბოსი აქ არ არისო. კი და ბოსი აქ არ არის. ჩემთან არის ძმა მკლავს. ჩვენთან რა არის, არ ვიცი, მაგრამ ჩვენთან გაქრა. რეზუმე. აბა დაბრუნდით ბიჭებო აქ აბა. ჰა, არა, ჭამ მოდი, ხო და მე შევჭამ წავედით. ვაიმე. არა, მოვდივარ, მოვდივარ. შევჭამეთ ყველაფერი უკვე. შევჭამეთ. აღარა მაქვს არაფერი, წავედით. წავედით. ო. ე. ახნიკა რა. მიშველე. მოდივართ. მოდივართ. ეხლა კიდე არ მოკლე ჩემი კაი. ერთი ჯოხი დადეთ აქ რა. არა მაქვს არც ერთი ჯოხი. მალე, მალე. ერთი როგორ არა გაქვს, ვაფშე არა ვარ დაჰილული და არაფერი არა მაქვს. შია მწყურია რა. საწყალი ვარ. გეჭამა ხო და თავქუდ მოგლეჯილი რო გავარ. სოსო იყურე. და ერთი ჯოხი დამრჩა. აა, თეთო გენანებათ? ჩემსას გაზრდა. გაქვს საჭმელი? აი და მო. აა, მოდი დავაჭერთ ეგ. მე იმოდენა საჭმელი აი. კანიბალები ეხა ესენი არიან თუ ჩვენა ვართ ამათ მე თქვენ ვართ. აბა გვაიძულებენ აბა. ჩვენი ბრალი არ წამოვიდა მთელს მოსაცილად და არ შეჭამ. იყურე მაგათ. არ შეჭამ და მოკვდები მაგრამ. ეგ არის ყველაფერი. უ კარგა ამოვსკდეთ. აჰა ბიჭებო ჭამეთ, გაძეხით. რა დაიჰილო, ცუდად ვარ მეთქი, ვაფშე ნულზე. აგე ბოსი ბიჭო. ეხლა ყინწი მოვადრო. აჰა რა ყველაფერი რა. ოსო მომნიმენ გენაცვალე. წკაპა. წკაპა. ამ ბროლიც და გენაცვალეთ ბიჭებო. აი ეგრე. მოკვდა გემრიელად. აი ეგრე. გამოვშიკნეთ. ისინი. აა ხუთი ისა მაქვს არმორი. ხო მეც. ბიჭო ამას ვერ მოვაჭერთ. ნიკო ყველაფერი შეჭამეო. ოპა დავიჰილე. ბიჭო რა ვაიმე. რა საკავს? ბიჭო ეხლა მერე დასახურად რო შევალთ, აი იცი რამხელა რაღაცა იქნება? ვაიმე. არაფერიც არ იქნება. არ დაგასპოილერებ იმენა. სად მირბიხარ ბიჭო დაგველოდეო? ამან დახუროთ ამას წავიდა ძმა. დაიცა ამას ფეხები დავაჭრათ. ხო ხო. მერე რომ შივრები უგდივართ. მე ხელები. აჰა, მე შენ ხელები. იასა, ნიკო, გავატყობეთ უკვე. აუ, მაქვს ხელები. ერთ ცალი ხელი მაქვს. ვა. ბიჭო აქ არ უნდა იყოს ეს რამე. რატო ეხატებოდა? აქ უეჭველი გასამტვრევია ბომბით. გაიგეთ? გადააქრავდი აბა ჯემალების ბომბი. ხო და ვცდი კაცო. დავაი. თორე ერთ ტყუილად არ იქნებოდა აქა. ბოთლი არ მაქვს. რა ბოთლი? ო გითხრა. მოლოტოვები ისიც იქ რა. მოდი მე მოგცემ, მოდი. ერთი ცალი ღა მქონდა. გიმი, გიმი. ნუ კაროჩე, ეს კაი, ავიდეთ ბიჭო, არ ავფეთქდით. გეუბნებით მოდი ეგ არ ზემოდან აფეთქდება. აფეთქდება. აუ, მოდი ნიძლავი არაფერი ხდება. აუ, არც ის არა მაქვს, კოჩი. რას კოჩი არა გაქვს, მოდი, ჰა, ყველაფერი მე როგორ უნდა მოქცე. დაიჭი. ოხ კაცო, შენ მითხარი, რამე თუ დაგჭირდება მითხარიო და ახა. კაი, კაი, კაი. ხო, ება? აი, ეგრე რა კი არა ფეთქებაო. მოდი ნიძლავი რაზე გინდა ეხლა. აბა აღარაფერზე აღარ. გააგრძელე, გააგრძელე. მაგრამ მოუჭირო ბავშვს მაგააგრძელო. გამოვანგრიე. უგვინე, გამოვანგრიე. წამოდით ბიჭებო. აქ კი არა ფეთქდებაო. ე იქ რაღაცა ანათებს. არა ბიჭო. რაღაცა ანათებს, მე ვანათებ. შენ არა ის ანათებ. აქ არიან კანიბალები. აგე, რა ანათებს? ეხლა გაუნათებ სიფრათში ამათ ვერ. განათლებულია. ვაიმე, რა სამო. რა ვერ მოკვდა? ჯოხები რა. ოპა, ჯოხები აიღეთ, ბიჭებო. ყველაზე მეტად ახლა ეგ ჯოხების დანახვა გამიხარდა ბიჭო. ბიჭებო, საჭმელები, საჭმელები. აქ რა ანათებს? გავსკადეთ. ანათებთ ბიჭებო, რა გიუსებთ? წამოიდ ბიჭებო. არა, არა, დავიხილო აუ, ვიყინები. რამე აანთეთ, ვიყინები. რა სამ გამათო კი რო გამიხეთქა თავი, გაიცი. რა. მოდი, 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 შაგართვო. ოპა. აჰა, ბიჭებო, აჰა. გენაცვალე. რა გაგაცვალე? კაი ბიჭო, ეგ წყალი, წყალი, წყალი. წაპან, წაპან. მოვკვდე, ერთი დარტყმა ვარ, კარგი ეხლა, ბროილერი. ე. კაი, წავიდეთ ეხლა რა. წამოდით, წამოდით. აქ რაღაც სერიოზული ადგილი ჩანს ბიჭებო. ჯემალიოს. წამოდი. აიღეთ ეს ყველაფერი რაც. ძმებო, აქ ობობაბოსი არო რამე და რა ვიცი. რა ობობა ბიჭო, რა ობობა, ობობა აქ რა. ოპა! აი რა იყო. ჯოხები. ჯოხები ეს როდიდან მიხარია, არ ვიცი, მაგრამ აი, მაქეთ წადი ომნიმენ. ე ვინ? რაღაც ცვლილება იყო. ბიჭო! ბიჭო, აქეთაც არის გასული, მოდითო. ომნიმენ, მეშველე ომნიმენ. რა ხდებაო? გადი და ნახავ, გადი და ნახავ. აბა გამატარეთ. ბიჭო! აი, რა სამო ბიჭო. ომნიმენ, შეასხი. ის რაღაცა რო გაქვს. შეასხი ძალიან ნამდვილად მოკვდება. მოდი. გაუსპარე. ეს უკვე გარბის. ასხი, ასხი და მოკვდება ეხლა. აუ ეს პატარები რა უნდათ აქ? მიდი, მიდი, ეგენი შეიბრაწებიან. ესე ეხლა ეს შემთხვევა აღარა მაქვს ბიჭო. ვეღარ აი, გაიცადეთ მას. ამომელია? My turn, my turn. ო, ამოიგია. დავაი, აბა მიდი. წამე, ცოხნე, ხარი. ე, რა გაიქცა? რა გაიქცა? მივაჭედი და მოკვდა. მგონი. მოკვდა? კი, კი, არა, არა, რა. რა საღრია? პატარები, პატარები. აუ ამათ. მე მოვკვდები ბიჭებო. სად არიან? ერთი დარტყმით ბიჭო, აი. ბიჭო, აბა ბოსი სადაა გავატკბე. სად არის? არ მომკვდარა, არა, არ მომკვდარა. როგორ არა, ბიჭო, მოკვდა. აი ბიჭო, მაღლა. მაღლა. მომკლა. რომელიღაცა მომკლა. ამაყენე ბიჭო. კვდები მეცა. ბროილერ. ბროილერა, ამაყენე. ყველაფერი ამათი ბრალია. რა აყენო, არც ისა მაგარა, არაფერი არა მაქვს. რა არა გაქვს, განა მედკიტი წინდა რომ ამაყენო. კლავს ბიჭო. არა, მეც ავკვდები და მაგას ვიღებ. მოდი აბა, შაგბრაწო. გადით გამატარეთ, ხო წამო შემოდით აი იქ მაინდა ცოტა ხანი. აი ბიჭებო, დადგა ჟამი ამისა. ავანთები მაი და ეგ დადგი და დრუჟი და წააყენე. არა, მოკლე ბიჭებო. ამატებთ რა. აუ ბიჭო, ბროილერია მართალია. სად არის აბა? შენი ჩემს განკარგულებაშია. სად არის? ბიჭო, ფლათები არა გაქვთ ისინი? მეორე ბოსიც არის. მეორეა ეხა მეორე? ამაყენე უცებ რომელი სადა ხარ? მეორე მომაყენებ. აგაყენებ ხო? ადე, ადე. ამის აი ბრონი ეს აიღე. გავატყავო. აუ ეს პატარები სად მოხტუნავენ? არა, რა მოიქნა? ყველა დაიკიდით რა გამო. სად არის? ოხ, ჩემი მოდი ომნიმე მალე. ო ყველაფერი ნაცრისფერია ძმა. ბიჭებო, ჰილი ხო არა გაქვთ? ჰილი არა, ხო არა გაქვთ? ყველაფერი გავიკეთე. დაიცა მაგას მოლოტოვი არ აჭყენს ბიჭებო. სად არის? არა, ცეცხლი გვინდა, ცეცხლი გვინდა, ცეცხლი. სად არის ე? ძალიან უნდა აი ბოლომდე უნდა დავიხილო. მაგას ვიპოვით. ჯერ დავიხილო ბოლომდე. ყველაფერი დააწყეთ რაც აქ გაქვთ. გაქვს რა? აჰა, დავაყარე ყველაფერი იმენა. აუ ნაცრისფერია იმენა ყველაფერი. რო შეჭამ გაგიკეთდება. გაგიკეთდება კი არა და გამოგიკეთდება. ვიცი. ბენზინი ნუ ხარჯავ შეინახე. აი გაქვს რა ე? გავაჯაღჯაღო ცეცხლი. კი. არა, მოვა ეხლა ისევ და ჭამს ბიჭო რა ამიტომ. მოკლედ აქ ვასრულებთ ეპიზოდს და ნახვამდის რა. ნახვამდის. ნახვამდის.